ნოემბერიდან 7 წლის. სწავლობ გორდა სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა ცეკვა, კალათბურთი, ფეხბურთი და სწავლა. აქედან ყველაზე მეტად მეყვარ ცეკვა, იმიტომ რომ მე ძალიან სულ კარგად ცეკვა. უკვე 15 დღეა დავდივარ ცეკვაზე. მასწავლებელი არ ყოლის, იმიტომ რომ ყველა კარგად მიგცევა. ფეხები გვაქვს შეტყობებული, დოიჯი გვაქვს და ყველა ვარ სმენაზე. ცეკვაში ყველაზე ძნელია ფეხის გაწელვა. კიდე აწევები. ძალიან მიჭირს, იმიტომ რომ ფეხი მიგივა ეს მარჯვენა. და კიდე მიჭირს ამის გაკეთება. დანარჩენი ყველაფერი ადვილია. უკვე მოვასწარე ცეკვის სწავლა. ჩემი საყვარელი ცეკვა აჭარ. საყვარელი ილეთია ეს. ძალიან მინდა მალე მქონდეს კონცერტი. უკვე მაქვს საკონცერტო კაბა. ანანო დამარხვა ჩემმა დედიკო. ჩემი სახელი ძალიან მომწონს. მე რომ ანანო არ ვიყავ, ვიქნებოდი ელენე. ჩემ შვილებს დავარქვევ თუანას და ანდრიას. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ კითხვა მიყვარს, წერა მიყვარს და მიყვარს ცეკვა, იქ არის ცეკვა. კიდე იმიტომ რომ მყავს კარგი მეგობრები და მასწავლებელი. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. მე ადრე ვსწავლობდი ჭარნალის სკოლაში. იქ ჩემ საყვარელ მასწავლებელს ეკვა ნესტარი. მინდა ნესტანი მასწავლებელიც რომ გადმოვიდეს გორდაში. რომ გავიზდები, მინდა გამოვიდა ექიმი. იმიტომ რომ გადავარჩინა ჩემი ბებია. ეს აღჯერავათა და მეცოდება. ახლა მინდა ვიყო 16 წლის. იმიტომ რომ მე მინდა რომ ვიყო მე-12 კლასერი. მე სკოლას მალე დავამთავრებ და გავხდები ექიმი. მე მყავს ძალიან ლამაზი და კარგი დედიკო. კიდე დედიკო არის ნაზი და ჭკვიანი. მე ვარ ნაზი, ლამაზი და მშვიდი. ვარ კარგი დიასახლისი. ასე იმიტომ მგონია რომ ბებიას ვეხმარები, საჭმელს ვმზადებ, ჭურჭელს ვურეცხავ, იატაკს ვმწმენ და ფანჯარასაც ვმწმენ. ვიცი ზოგი საჭმელს გაკეთება. კიტრი შეიძლება დავჭრა და პომიდორი. ჩემ საყვარელი საჭმელია ხამსა. ჩემი აცნების საჩუქარია საპრანჯაოები. კიდე მინდა საღებავი და ფშხელებს გაკეთება. ბევრი ფული რომ მქონდეს ვიყიდი მანქანას და საჭმელებს. რესტორანში წავალ და სალონში. ცხოველები ძალიან მიყვარს. განსაკუთრებით მიყვარს კატა. სამწუხაროდ სახლში არ მყავს არც კარტა, არც თაგვი. დაბადების დღე რომ ექნება, ალბათ მიყიდია. ძალიან მიყვარს კითხვა. ჩემი საყვარელი წიგნია დედაენა. ასევე მიყვარს მურთმინების ყურება. ჩემი საყვარელი მურთმინია პინოქიოს თავგადასავალი. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, გავხდებოდი ყველაზე ჭკვიანი. სამოგზაუროდ მინდა წავიდე თბილისში და უკრაინაში. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა, როდის მთავრდება ბავშვობა. მე ჩემი ბავშვობა დამთავრა, როცა გავხდი 7 წლის და როცა დავამთავრე ბაღი და შევიდი სკოლაში. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ შეკითხვას. რა არის ბედნიერება? ბედნიერება არის ჭკვიანი და კარგი გოგო რო ვარ. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.